საქართველოში არსებობს თუ არა ტემპერატურის სტაბილურად მატების ციფრი, რის მიხედვითაც შეიძლება ტემპერატურის მატება დაუკავშიროთ გლობალურ დათბობას? Რა თქმა უნდა, მეორე ეროვნული შეტყობინების ფარგლებში ჩატარდა ასეთი შესწავლა. საქართველოში არსებობს თითქმის ერთ საუკუნეზე მეტი პერიოდისთვის კლიმატური მონაცემები, ტემპერატურა. ეს გარემოცვალების სააგენტო, რასაც აკეთებს, თუ იმას ეკმაყოფილებთ? დიახ. და სტატისტიკური დამუშავების შედეგად გამოვლინდა, რომ საშუალოდ საქართველოს მთელ ტერიტორიაზე წინა საუკუნეში ტემპერატურა გაზრდილია 0.6 მეათედი გრადუსით. ეს არის დაახლოებით იგივე რიცხვი, რაც ევროპისთვის არის დამახასიათებელი, ცოტა უფრო მაღალია ევროპის მაჩვენებელი. წინა საუკუნესთან შედარებით. წინა საუკუნეში მოხდა, დიახ, იმის წინა საუკუნესთან შედარებით, აი ამდენით, ესე იგი ზრდის ტემპი არის და ფაქტიურად მეთოდოლოგია ასეთია, რომ ყოველ 30 წელიწადში კლიმატისთვის 30 წელი, ეს არის საშუალო პერიოდი, რომელშიც შეგვიძლია თქვა, რომ აი ამ პერიოდში ყალიბდება კლიმატი, ხო? ასე თუ ისე დაუშვათ, ეს არის ტროპიკული კლიმატი, ეს არის მშრალი კლიმატი თუ აი ეს დასკვნა რო გაკეთდეს, საჭიროა დაახლოებით 30 წლიანი მონაცემები. აი ჩვენ როდესაც ეს 30-30 წლიანი მონაცემები შევადარეთ ერთმანეთს წინა საუკუნეში, აღმოჩნდა, რომ ყოველ აი ამ 30-30 წელიწადში ნელ-ნელა ხდებოდა საშუალო ტემპერატურის და საბოლოოდ ჩვენ მივიღეთ მთელი საუკუნის განმავლობაში აი ეს 0.6 მეათედი გრადუსი. რაც შეეხება ნალექებს, ნალექები არის უფრო ძნელად შესაფასებელი, ანუ მთელ ტერიტორიაზე, თვითონ თავისი, ასე ვთქვათ, ფიზიკური ბუნებიდან გამომდინარე, ანუ ის იმ პროცესებიდან გამომდინარე, რაც იწვევს ნალექებს. მისი გამოვლინება არ არის ისეთი ტრენდი სტანდარტული და ადვილად ვერ შეაფასებ დიდი ტერიტორიისთვის. რა თქმა უნდა, ცალკეულ ლოკალურ ტერიტორიაზე შეგვიძლია შევაფასოთ და სურათი არის ჭრელი, ზოგან მატება, ზოგან კლება, ამიტომ ჩვენ არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი საშუალოდ ნალექებმა ან მოიმატა, ან მოიკლო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა უხეში შეფასებები შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან ოდნავი მატება ნალექების აი ამ იგივე ერთი საუკუნის განმავლობაში, უფრო მცირე აღმოსავლეთ საქართველოში და ოდნავ მეტი დასავლეთ საქართველოში. ასევე შეფასებულია ტრენდები, მომავალი ტემპერატურების დაახლოებით შეფასებულია 2100 წლისათვის და ამ ტრენდის მიხედვით საქართველოს ტერიტორიაზე და საერთოდ მთელი კავკასიის რეგიონში დაახლოებით საშუალო წლიური ტემპერატურა 5 გრადუსით უფრო მაღალი იქნება. თუ ეს პროცესი, გლობალური დათბობის პროცესი გაგრძელდება ისევ აი ასეთი ტემპით და ასეთი, ასე ვთქვათ, მიმართულებით, როგორც ახლა მიდის. და თქვენ აღნიშნეთ, რომ 2100 წლისათვის არის შეიძლება მოიმატოს 5 გრადუსით. და მაინც და მაინც რატომ ხდება ამის დაკავშირება გლობალურ კლიმატის გლობალურ დათბობასთან? სხვა რამე არ შეიძლება იყოს ამ? რა თქმა უნდა, შეიძლება ბევრი სხვადასხვა გამომწვევი მიზეზი იყოს, მაგრამ ამიტომ შეიძლება სხვა მიზეზებიც თუ და ერთ უფრო მყარი კორელაცია, უფრო მეტიც იყოს ეს ნაზრდი თუ კიდევ სხვა რაღაც ფაქტორები, მაგრამ კლიმატის კლიმატის ცვლილება, ანუ ეს გლობალური დათბობის პროცესი არის უშუალო კავშირში დედამიწის ზედაპირზე სითბოს ჩამოყალიბებასთან და ტემპერატურის არსებობასთან. ის რაც დიახ, ნახშირორჟანგი და სხვა სითბური სათბურის გაზები აყალიბებენ ტემპერატურას დედამიწაზე. ამიტომ, როდესაც კონცენტრაცია ამ გაზების იზრდება, შესაბამისად ტემპერატურა დედამიწის ზედაპირზე იზრდება. ახლა ეს მთელი პროცესია, ანუ მზიდან შემოსული სითბო არ გადის უკან ატმოსფეროში იმ რაოდენობით, როგორც ნაკლები კონცენტრაციის შემთხვევაში. ანუ მეტი სითბო რჩება დედამიწაზე და ბუნებრივია ეს პროცესები, ვინც იცის, როდესაც ტემპერატურის ტრენდი ყოველთვის იმატებს უკვე და ეს თანხდება კონცენტრაციის მატების პროცესს, ბუნებრივია, რომ აქ არანაირი წინააღმდეგობა არ არსებობს. მაგრამ დაუშვათ, თუ კი ეს 5 გრადუსი საშუალო წლიურ ტემპერატურაზეა ლაპარაკი, თორე ზოგიერთ რეგიონებში საქართველოში შეიძლება 6-7-8 გრადუსით მოიმატოს განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში, ხო? თორე თუ სხვა ფაქტორებიც დაედო და სხვა ფაქტორებმაც გამოიწვია ტემპერატურის მატება, ხო, მაშინ შეიძლება ჩვენ მივიღოთ ამ 5 გრადუსზე მეტი ტემპერატურას, ესეც არ არის გამორიცხული.
და შეიძლება თუ არა იმის თქმა რომ ეს ხანძრის უკონტროლობის მიზეზი დაუკავშიროთ რაღაცნაირად გლობალურ დათბობას იქიდან გამომდინარე რომ მეტყევებმა მითხეს დღეს დამელაპარაკნენ რომ მაღალი ტემპერატურა და უნალექობა არის მიზეზი რომ ვერ ხდება ხანძრის ლოკალიზება აწყურში ამჟამად და კიდევ ბოლო საბოლოოდ ეს კითხვა რომ შეიძლება თუ არა იმის თქმა რომ ტყის ხანძრით მიყენებული ზარალი კლიმატის ცვლილებებით გამოწვეულ ზარალს ში ჩაითვალოს ასე ვთქვა. ეხლა ცალსახად ამის თქმა რა თქმა უნდა ძნელია. თუ ჩვენ გვაქვს იმის საბუთი რომ იქ სხვა არაფერი მიზეზი და ხანძრის კერა გარდა მაღალი ტემპერატურისა არ იყო, რაც სრულიად შესაძლებელია, ჩვენ ვიცით რომ სოფლიოში ხანძრების დიდი ნაწილი სწორედ მაღალი ტემპერატურებით არის გამოწვეული, რაც თავისთავად გლობალურ დათბობასთან არის მიბმული, ხო? და იმასთან რომ ნალექები არ მოვიდა და იმასთან რომ ამ ხანძრის პერიოდს დაერთო და უშოთ მაღალი ქარები, რომლებიც ასევე კლიმატის ცვლილების პროცესთან არის მიბმული. თუ ამას გავითვალისწინებთ და თუ მაგალითად საქართველოს შემთხვევაში სხვა კერა არ ყოფილა იქ ხანძრის და ცალსახად აი ამ მაღალი ტემპერატურით იყო გამოწვეული, რა თქმა უნდა მთელი ის ზარალი, რომელიც მიყენებულია არა მარტო ამ ხანძრის წარმოშობით, არამედ იმითი, რომ გართულდა მისი ლოკალიზაცია, სწორედ აი ამ პარამეტრების გამო, ამიდის პარამეტრები ვთქვათ ახლა, რადგან ამიდი ეს არის, აი რა რომელიც რაღაც პერიოდში გვაქვს. ამ ამიდის პარამეტრების გამო გართულდა მისი ლოკალიზაცია, ეს პარამეტრები გართულებული არის სწორედ გლობალური დათბობის გამო და შესაბამისად ის ზარალი გამოწვეულია კლიმატის ცვლილებით. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ იმ შემთხვევაში თუ დადასტურდა, რომ იქ რაიმე სხვა კერა არისო და უშოთ ვიღაცა არ დატოვა ანთებული კოცონი ან რაღაცა, რომელიც იგივე მაღალი ტემპერატურის დროს უფრო სწრაფად განვითარდებოდა და არ ჩაქრებოდა, ვიდრე დაუშვათ ეს რო ყოფილიყო მაღალნალექიანი პერიოდი ან ზამთრის პერიოდი. ესე იგი ნებისმიერ შემთხვევაში ის კერა რომ გაღვივდა იქ სწრაფად და მოედო, ამის ხელშემწყობით მაინც არის აი ეს მაღალი ტემპერატურები. ეს ნამდვილად შეიძლება ითქვას და ფაქტიურად ეს კონვენცია, კლიმატის ცვლილების კონვენცია ერთ-ერთ თავის ასე ვთქვათ პრიორიტეტად სწორედ აი ამ ხანძრებთან ბრძოლასაც განიხილავს და საადაპტაციო ღონისძიებების ასე ვთქვათ შემუშავებას. საქართველოს გარემოსდაცვის სამინისტროსთვის რა თქმა უნდა ეს არის ერთ-ერთი პრიორიტეტი და მე ვიცი რომ მიმდინარეობს მთელი რიგი პროექტებისა, სხვათა შორის მათ შორის იმ ტყეებში, რომლებიც უფრო აი აალებადი ტყეები აქ ხის ჯიშებსაც არის ბევრი დამოკიდებული, ხო, განსაკუთრებით აი ნაძვი და ამ ტიპის ტყეები ადვილად აალებადია. რაც ბორჯომში, რაც ალბათ ერთ-ერთი ხელშემწყობი პირობა მაგნაწილში, საერთოდ ყოველთვის იყო ეგ კუთხე უფრო იქითკენ აბასთუმნისკენ განსაკუთრებით იყო ცნობილი, როგორც ასე ვთქვათ სწრაფად აალებადი და ხშირად ხდებოდა ხანძრები და მე მახსოვს რომ ჩვენ პროექტიც ჰქონდა ამაზე მომზადებული, როგორ ესე იგი მომზადდეს ადგილობრივი მოსახლეობა, აი ეს ერთ-ერთი საადაპტაციო ღონისძიებაა, რომ ყველაფერი იყოს მობილიზებული აი ამ ხანძრის ჩაქრობის პროცესში. ანუ ჯერ ეს ერთი რომ პრევენცია მოხდეს წინასწარი და შემდეგ თუ მაინც მოხდა ეს ხანძარი, აი როგორ იყოს ეს ფუნქციები ოპტიმალურად გადანაწილებული, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს ამ ხანძრის ჩაქრობა, რაც დაუშვათ ვერ მოხდა აი აგვისტოს მოვლენების შემთხვევაში. იმიტომ რომ ჯერ ესეთი გეოგრაფიულადაც რთულია ეს რეგიონი, მთიანია, დაქანება დიდია და ასე შემდეგ, ბევრი ფაქტორია, არ არის მარტო ესე იგი ასე ვთქვათ, მარტო კლიმატის ცვლილება, მარტო ის რომ მოსახლეობა მოუმზადებელია, მარტო ის რომ ადგილობრივ რეინჯერებს, ანუ მეტყევებს მეტი ვარჯიში ჭირდებათ, მეტი ასე ვთქვათ ხანძარ საწინააღმდეგო ეს მოწყობილობები თუ ჩასაცმელები, რომ ადვილად იმუშაონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს უნდა იყოს მთელი კომპლექსი ღონისძიებებისა, განსაკუთრებით იმ რეგიონებში, რომელიც ვიცით, რომ ტრადიციულად ადვილად აალებადი ტყეებია და ხშირია იქ ხანძარი. აი თქვენ ახლა თუ გახსოვთ 2-3 კვირის წინ იყო, რომ გაითიშა დენი და ლაპარაკი იყო, რომ ეს გადამცემი ხაზი დაზიანდა მაღალი ტემპერატურის გამო. აი ეს მე პირველად გავიგონე, რომ აქ მიაბეს აი ამ ტემპერატურას, თორე ეს ჩვენი კონვენციის ფარგლებში არის ძალიან კარგად ცნობილი, რომ ერთ-ერთი ფაქტორი აი ეს მაღალი ტემპერატურები, რაზეც მოქმედებს, არის სწორედ ეს გადამცემი ხაზები და საკმაოდ აზიანებს მათ, ისე რომ ეს სრულიად ბუნებრივი პროცესი იყო ამ შემთხვევაში.